სურვილები. ო, შენ, რომელიც ისმენ ჩემს ლოცვებს. მასწავლე ლოცვა. ვაღიარებ, რომ სულიერ სავარჯიშოთა დროს. სიტყვანი ჩემი ბაგისა და გრძნობანი ჩემი გულისა. ყოველთვის როდი ეთანხმებოდა ერთმანეთს. რომ ხშირად დაუდევრად წარმოთქვამდა ენა ჩემი იმ ცხრა სახელს. რომელიც არასოდეს უნდა წარმოითქვას მოციცებისა და თავმდაბლობის გარეშე. რომ ხშირად მსურდა ის, რაც ჩემთვის საზიანო იყო. და რომ სათანადოდ არ ვაფასებდით ჩემთვის მოვლინებულ დიდ წყალობად. რომ არც თუ იშვიათად მცდარი იყო ჩემი იმედიცა და შიშიც. რომ არ მაქვს უნარი იმისა, რომ თავად გადავწყვიტო რა არის ჩემთვის სასიკეთო. რადგან არ ძალმიც სწორად წარმართო ჩემი ნაბიჯები. და შენი სული დაეხმაროს ჩემს უძლურებას. რამე თუ არ ვიცი რის შესახებ ვილოცო ისე როგორც საჭიროა. და შენმა სულმა წარმოქმნას ჩემში ბრძნული სურვილი. რომელთა მეშვეობითაც შევძლებ გთხოვო ის, რაც სწორია. შემდეგ მეწოდინება, რომ ისმენ ჩემს ლოცვებს. და არასოდეს ვითხოვდე დაჟინებით დროებით კურთხევად. არამედ მათ მუდამ მივიჩნევდე შენი მამობრივი სიკეთის გამოვლინებად. რამე თუ იცი, რა მჭირდება მანამ, სანამ გთხოვ. და არასოდეს ვიფიქრო, რომ კეთილი გზით დავდივარ, თუ კი ჩემი სული არ ივლის კეთილი გზით. არასოდეს ვიფიქრო, რომ მდიდარი ვარ, თუ კი შენში არ მდიდრები. რომ ბრძენი ვარ, თუ კი არ ვარ დაბრძენებული სახსნელად. და უპირველესად შენს სასუფეველს ვეძიებდე და სიმართლეს მისსა. და ყველაფერს მარადისობის გათვალისწინებით ვაფასებდე. და ჩემი სულიერი კეთილდღეობა იყოს ჩემი უმთავრესი საზრუნავი. და ვიყო ღარიბი, შევიწროებული, მოძულებული და ვიყო შენგან კურთხეული. ვიდრე ვიყო წარმატებული საქმეში. ანდა მქონდეს იმაზე მეტი, ვიდრე ჩემს გულს შეუძლია ინატროს. ანდა თანამემამულეთა დიდ პატივისცემას ვიმსახურებდე. თუ კი ეს ყოველივე შენს თავს დამავიწყებს. და წუთი სოფელს ვუყურებდე, როგორც სიზმარს, ტყუილს, ამავებას. და მსურდეს მისგან განრიდება. და ჩემს ბედნიერებას ვეძიებდე შენს კეთილგანწყობაში, შენს სახებაში, თანდასწრებასა და მსახურებაში.